საჩორის ავტორების მტკიცებით ენერგეტიკის სამინისტრო ვალდებული იყო მემორანდუმი 24 საათის განმავლობაში გამოეყვეყნებინა. თავის დროზე დოკუმენტი ოპოზიციამაც გააპროტესტა. მაშინ ოპონენტებმა ხელისუფლება რუსეთთან კორუფციულ გარიგებაში დაადანაშაულეს. სადაო დოკუმენტი თენგურხესის მართვის უფლება რუსეთს ხანგრძლივი ვადით დაუკანონდა. დღევანდელ გადაწყვეტას მოსარჩელები უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებენ. ადმინისტრაციული სასამართლო გამოიტანა ჩვენ საწინამდებო გადაწყვეტება, ანუ არ გააუქმა საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროსა და ინტერრაო შორის დადებული მემორანდუმი საიდუმლოებრივი არ მოიხსნა და ძალაში დატოვა ისევ. ჩვენ უფლება გვაქვს გავასაჩინოთ სააპელაციო სასამართლოში, აუცილებლად გავასაჩინოთ სააპელაციო შემდეგ ალბათ უზენაეში და ბოლო ეტაპი იქნება ევროსასამართლოში გასაჩივრება აღნიშნული გადაწყვეტილების.